მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო, ვიმყოფებით წერეთლის 77 ნომერში. მაღაზია მუზარადი. ეხლა მე მინდა განვიხილო თქვენთან ერთად ჰუგლუ ვეირონი. ეს არის ნახევრად ავტომატური, ოღონდ სპორტული სროლისთვის 11 ვაზნაზე ეს ეხსნება, მჭიდია ეს დამატებით. და გათვალისწინებულია თავისი გარეჩოკით არის. მოკლედ რა, ვისაც აინტერესებს სპორტული სროლა, აი ეს ტუფი არის მაგისთვის შექმნილი. ბევრი ვაზნა აქვს და ბევრი გასროლის თავი აქვს და კიდევ სამიზნეს დააგვირდით დამატებული მექანიკური სამიზნე აქვს. აი ასეთი თოფი არის ეს გაზგადამტენია თუ გაზგადამტენი? აერგადამტენი. ანუ ინერციული არ არის. საინტერესო თოფია სხვათა შორის. არც ისე მძიმე არ არის. აი შეხედულება უფრო ბრუტალური აქვს და მძიმე ვიდრე ხელში არის.